დღესათვის Icon of the Sea არის ალბათ ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ყველაზე საინტერესო გემი, გამომდინარე იქედან, რომ ყველაზე დიდი გემი არის მთელს მსოფლიოში, რაც კი აქამდე შექმნილა. ძალიან საინტერესო მარშრუტი აქვს, ბაჰამის კუნძულები, მაიამი, ასევე აქვს კერძო კუნძული, Perfect Day at Coco Cay, ასე ქვია, სადაც უდიდესი აკვაპარკი არის, ასევე არის სხვადასხვა ბარები, რომლებიც ასევე ღირებულებაშივე არის შესული, რასაც თავიდან ვიხდით, ანუ დამატებით არ გიწევთ ხარჯის გაწევა. ნებისმიერ ვისაც მაგალითად დღეს ვიზა აქვს, ჩემი აზრით აუცილებლად ხო, საჭირო ამერიკის ვიზა. საჭირო ამერიკის ვიზა. გამართოთ. ზოგადად როგორ რამდენად იკვეთება მოთხოვნა, იმს გავს საკმაოდ ის თქვათ ჯერჯერობით არაპოპულარულ მიმართულებებზე ქართველების მხრიდან. თუ არის ინტერესი თუნდაც ასე ვთქვათ კარიბის ზღვის კრუიზის. კი, რა თქმა უნდა არის, აქაც იგივე სვაწყლებით, ვისაც ვიზა აქვს, ყველა საინტერესებს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გემი დადის ისეთი, მაგალითად, ვისაც სამოგზაურო გამოცდილება აქვს ხმელთაშუა ზღვის მიმართულებით კრუიზზე და უფრო რაღაც განსხვავებული გემი აინტერესებს, ამ შემთხვევაში ხშირად მოგმართავენ ხოლმე. ვინც ევროპა ამოწურა, მოკლედ, ამერიკაში უნდა გადაინაცვლოს. ფასები როგორი არის? გამომდინარე იქ და რომ ვიცით ხო ამერიკის მიმართულებით ბილეთები რა ღირს. საიდან არის ხოლმე გასვლა ძირითადად და ეს რამდენად აძვირებს ეს თუნდაც ავიაბილეთების საფასური სური ჯამურ ღირებულებას ამ პაკეტის? Icon of the Sea გადის ძირითადად მაიამის პორტიდან. დაახლოებით იგივე ღირებულება აქვს კრუის, რაც შეიძლება ხმელთაშუა ზღვიდან იყოს, თუმცა აქ განსხვავდება ის, რომ ჩვენგან ფრენა იმაზე მეტი ღირს, ვიდრე მაგალითად ბარსელონაში რო ჩავფრინდეთ. შესაბამისად, შედარებით ხმელთაშუა ზღვასთან უფრო მეტი გამოდის ღირებულებით. დაახლოებით რა მაჩვენებელზე? დაახლოებით 1500 ევროდან, რომ ეს გემის ნაწილი. აა, მხოლოდ გემი ავიაბილეთების მიერ. თუმცა ხმელთაშუა ზღვასაც დადის, ანუ ამ ღირებულების გემები, ანუ ეს Icon of the Sea არის, ანუ სრულიად ახალი გემი, 6 თვისაც არ არის, 27 იანვარს გავიდა მაიამის პორტიდან და აქედან გამომდინარე უფრო მაღალი აქვს ფასი რეალურად მაიამიდან და კარიბის ზღვის ყურეში 400 ევროდან იწყება რეალურად ერთკვირიანი საკრუიზო მოგზაურობის ფასები. ნუ აქაც გააჩნია სეზონურობას, აუცილებლად გასათვალისწინებელი არის ის, რომ ზაფხულში არ ჯავშნით, იმიტომ რომ შტორმის მაღალი საშიშროება არის და ძალიან სულ სხვა შემთხვევაა კარიბის ზღვის ყურეში შტორმში მოხვედრა და აქედან გამომდინარე, ნუ მეტნაკლებად სეზონებსაც უყურა, ანუ რეალურად ამას იმიტომ უსვამხარს, რომ აგვისტოში ძალიან ხშირად არის შემოთავაზებული, რომ 200 ევროდაც კი არის 7-ღამიანი კრუიზები და მაგრამ ანუ შეიძლება რაღაცა ძალიან ცუდ სიტუაციაში აღმოჩნდეს.